მოგესალმებით ბატონო ვანო, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვითმობთ დროს და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველი შეკითხვა მინდა დაგისვათ ბატონო ვანო, მიუნხენში უსაფრთხოების კონფერენციაზე იმ გზავნილებით, რომელიც გააჟღერა ქვეყნის მეთაურმა, ამ შემთხვევაში გულისხმო პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს, როგორ ფიქრობთ, რა ტიპის გზავნილი იყო ამ ქვეყნის პირველი პირის მხრიდან საერთაშორისო ტრიბუნაზე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ დრო აჩვენებს ამომის შემდეგ სად იქნება რეგიონი და სად იქნება ევროპა, ეს აღიქმება თუ არა როგორც ანტიდასავლური შინაარსის განცხადება? Я думаю, в этом შემთხვევაში მნიშვნელოვანი გზავნილებთან ერთად არის ის შეხვედრა, რომელიც გაიმართა პარალელურად, ეს იყო ევროკომისიის პრეზიდენტი შეხვდა პრემიერ-მინისტრი, როგორც მოგეხსენებათ. და ჩვენ ნახეთ ორი განცხადება, ერთი ტვიტი, რომელიც დადო ევროკომისიის პრეზიდენტმა და მეორე განცხადება, რომელიც დაიდო Facebook გვერდზე. რეალურად ჩვენ თუ კი გარკვეულად გავაანალიზებთ ამ ორ განცხადებას, დავინახავთ, რომ გარკვეული ასე ვთქვათ სხვადასხვა მიდგომები შეიძლება შევამჩნიოთ. პირველი ის, რომ საქართველოს მხრიდან არის განცხადება, რომ ყველაფერი შესრულდა, ანუ 12 პუნქტი შესრულებულია და ეხლა უკვე არის მოლოდინი იმისა, რომ ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს და მეორე უკვე ამას ემატება ის, რომ იმ შემთხვევაში თუ ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ეს იქნება სულთან პოლიტიკური გადაწყვეტილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო მეორე მხრივ, ევროკომისიის პრეზიდენტის ტვიტში არის ნათლად ნათქვამი, რომ ევროკომისია მზად არის და ელოდება პროგრესს საქართველოსგან, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ის არ არის და უშოთ არ თulis იმას, რომ რაც გაგეცდა ბოლომდე არის ყველაფერი შესრულებული, ელოდება კიდევ დამატებით პროგრესს საქართველოსთან და ისინი მზად არიან დაეხმაროს საქართველოს. ასე რომ ვფიქრობ ამ კუთხით, ანუ თუ კი გავაანალიზებ იმ განცხადებებს, რაც იქ თქვა და პლუს ამას იმ შეხვედრის შემდგომ გაკეთებულ განცხადებებს, ჩვენ მე მგონი დავინახავთ, რომ გარკვეული ასცენა არის იმას იმ ორ რამ შორის, ანუ ერთი მხრივ ჩვენს მოლოდინ შორის, ამ შემთხვევაში ხელისუფლების მოლოდინ შორის და მეორე მხრივ იმ განცხადებებს და იმ შეფასებებს შორის, რომელიც ამ ეტაპზე გააჩნია ევროკომისია. კი ბატონო, იცით რა მინდა გითხოთ ბატონო ვანო, აი რაც ჩანს ზოგადად მთელი ამ ერთი მხრივ ერთი წლის განმავლობაში გულისხმობ რუსეთის შეჭრას უკრაინაში და მეორე მხრივ ის რეკომენდაციის მიღების შემდეგ, რასაც ვუყურებთ. აი როგორი არის ქართული ოცნების პოლიტიკა თქვენი დაკვირვებით და ანალიზით, ეს მინდა გითხოთ და რას გულისხმობ? ანუ ქართულ ოცნებას უნდა რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, მაგრამ ამის პარალელურად იქცევა ისე, როგორც იქცევა? თუ ეს როგორც იქცევა, იმიტომ იქცევა, რომ არ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, მაგრამ ამის პარალელურად უშვებს, რომ არ არის გამორიცხული კაც, რომ ცუდად კი ვიქცევი, მაგრამ ეს სტატუსი მაინც მომცენ და ამისთვისაც ემზადება. ანუ ერთი მხრივ, რომ აი სპეციალურად ვაკეთებ ყველაფერს, რომ სტატუსი არ მივიღო და ვმუშაობ, ეს როგორ ახსნა? და მეორე მხრივ, შეიძლება კი მინდა, მაგრამ აი რომ მივიღებ ამ სტატუსს, მერე რა ხდება? მერე ამას როგორ ვხსნი, იმიტომ რომ რასაც ვაკეთებდი, ეს ამის საპირისპიროზე მიუთითებს. ფიქრობ რამოდენიმე სცენარზე მუშაობს ხელისუფლება ამ მიმართულებით, ჩემი აზრით. ერთ-ერთი მათგანი არის ის და მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, მაგრამ უნდა მიიღოს ის თავისი პირობებით. ანუ ის რასაც ის გააკეთებს, ის ჩაითვალოს შესრულებულად, ხოლო ის ნაწილები, რომელსაც ვერ შეასრულებს თუ არ შეასრულებს, ის ჩაითვალოს ისე, რომ თითქოს ეს მისი ბრალი არის და ამის საფუძველზე მისცენ კანდიდატის სტატუსი. იმიტომ რომ 2024 წელს არჩევნებია და შესაბამისად მას ჭირდება გარკვეული წარმატება საერთაშორისო ფრონტზე. მოლოდინი არის, რომ ევროკავშირმა უნდა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება, გარკვეულწილად თვალი დახუჭოს იმაზე, რომ 12 პუნქტი ყოველ შემთხვევაში მოცემულ ეტაპზე არ არის შესრულებული, გაითვალისწინოს საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობა, არსებული სიტუაცია და მიიღოს წმინდა პოლიტიკური გადაწყვეტილება ტექნიკური ნაწილის, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად თვალის დახუჭვის გათვალისწინებით. ასე რომ მე ვფიქრობ, ეს არის ის მოლოდინი, რასაც ეს არის რეალობა, თუმცა ფიქრობ თუ არა, რომ მუშაობს სხვადასხვა სცენარებზე. კი ბატონო, მათ შორის ემზადება ქართული ოცნება ცუდი სცენარისთვისაც, გულისხმობ ჩვენი ქვეყნისთვის ცუდს, რომ არ მოგვცენ ეს სტატუსი და აი ამ ცუდი სცენარისთვის წინასწარ რაღაცა დაზღვევის სახით გვთავაზობს თუ არა იმ პროპაგანდას, რომ მეორე ფრონტი უნდა დასავლეთ და არ გვინდა ამ ფასად არანაირი სტატუსი თავისთვის დაიტოვონ, კახაკალაძემ რაც გითხრა და დამატებით უკვე სააკაშვილის საკითხიც მიაბეს ამ ყველაფერს, რომ აი რაღაც ევროპა გთხოვს, გამოუშვათ მიხელ სააკაშვილი და რადგან არ უშვებთ, ამიტომ არ მოგცეს. ანუ ეს არის თუ არა მათ შორის რაღაცა წინასწარ დაზღვევა, რომ აი ხომ გეუბნებოდით? აი ესეც ამ პოლიტიკის ნაწილია, როგორ ფიქრობ? აი მიზანი მიმართული ოღონდ. როგორც გითხარით, ერთ-ერთი ანუ რამოდენიმე სცენარია და ერთ-ერთი არის უბრალოდ ის, რომ იმ შემთხვევაში თუ ვერ მივიღებთ სტატუსს, ეს დაბრალდეს ყველას აბსოლუტურად, იქნება ეს ქვეყნის შიგნით, თუ ქვეყნის გარეთ, გარდა და უშოთ იგივე მმართველი ძალისა.
ელემენტარულად უბრალოდ რომ უკან ასე ვთქვათ გავიხედოთ და გავაანალიზოთ, ჩვენ ვერ დავინახავთ ერთ-ერთ განცხადებას, არ ვიცი კიდე ერთხელ ვიტყვი რა დღეს თქვი ეს და ბოდიშ მოვიფიქრე თუ იქნება ესეთი განცხადება ნათქვამი და მე უბრალოდ არ მექნება ეს ნანახი, სადაც ხელისუფლება ამბობს რომ რაღაც შეცდომა დაუშვა ამ გზაზე. მთელი ამ დროის მანძილზე იმის გამო რომ დაუშვათ გასულ წელს ჩვენ ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, ეს ბრალდება აბსოლუტურად ყველას, ქვეყნის შიგნით, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ინდივიდებს და ასე შემდეგ, ევროკავშირში ევროპარლამენტარებს, წევრ ქვეყნებს და ასე შემდეგ. გარდა თვითონ უბრალოდ ერთი შეცნობაც კი არ არის დასახელებული, სადაც ქართული ოცნება იყოდა, რომ აი ერთ-ერთი შეცნობა რაღაც ჩვენს დავაკელით და ამის გამო ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსს. ესეთი განცხადება მე არ მახსენდება ბოლოს. ბატონო, შეცნობა და მეორე მხრივ რას აკეთებენ იმისთვის, თუ მართლა უნდათ და უშვებენ, რომ ეკუთვნით ეს კანდიდატის სტატუსი, აი ამისთვის რას აკეთებენ? ულეთ აქ არის, მე ვფიქრობ, რამოდენიმე მომენტი. არის ამ 12 რეკომენდაციანი რეკომენდაციებიდან ისეთები, რომლებიც უნდა შესრულდეს და მოსწრებადია დროში, გულისხმობ, რომ როგორც მოიხსენებათ, შეფასება იწყება აპრილის თვეში, შეფასების დოკუმენტი დაიდება და აკეთებენ ამას. ვინ აკეთებს შეფასება? არა, ამ შესრულების კუთხით ვამბობ, ხელისუფლებას. ხო, აი მან მივალე ხა ზუსტად. მაგამდე მივალე ხა ზუსტად, მაგას ვამბობ, რომ რეალურად არის ნაწილები, რომლებიც შეიძლება და მოსწრებადია ამ დროში გაკეთდეს. არის 12 რეკომენდაციიდან რაღაც, რომელსაც უფრო მეტი დრო ჭირდება, ვიდრე არის დაუშვათ ამ წლის ბოლო, მაგალითად მართლმსაჯულების რეფორმას ვერ გაატარებ და ეს პლანს ვერ ასე ვთქვათ აღმოფხვრი ამ წლის ბოლომდე, ესაა ძალიან ფანტასტიკის პერიოდი არის. მაგრამ არის რაღაცები, რისი გაკეთებაც ახლა მოსწრებადია. მაგალითად ეს არის ყველაზე ასეთი ესეთი ტესტი არის სახალხო დამცველის დანიშნულ. იმიტომ რომ აქ ბევრი რამე მონაწილეობს. აქ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა პოლარიზაციის გაძლევა მოხერხდება ამით, ნიშნავს იმას, რომ სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა იქნება და სახალხო დამცველი აირჩევა, მაგრამ აი ამას ყედავთ, რომ ფაქტიურად არ გამოვიდეს. აი ბატონო ბანო, როგორ ხდება, რომ ერთი მხრივ რაღაცა ხელისუფალი ხარ, გინდა რომ მიიღო კანდიდატის სტატუსი, შენი ქვეყანა გახდეს ევროპული ოჯახის წევრი, მაგრამ თან გაქვს რაღაცა შენი პირობები, ანუ უარს კი არ ამბობ, მაგრამ აი ჩემი პირობებით მინდა რა, არ ვუშვებ სააკაშვილს, სასამართლოს ავთმობ, რაღაცა დემოკრატიის ნიშნები ქვეყანაში არ შემომაქ და ამის პარალელურად ვიღებ ისეთი ტიპის კანონებს, როგორც არის მაგალითად უცხოელი გავლენის აგენტებთან დაკავშირებით. ხომ აი ეს როგორ არის ერთმანეთთან თავსებად, იმიტომ რომ თუ ეს მინდა ამას რატო ვაკეთებ? არანაირად არ არის თავსებადი, ეს კანონი, არ ვიცი რა გზად ამდენად მიიყვანენ ბოლომდე, ამაზე ბევრი სპეკულაცია არის. ხო, მაგრამ გვითხრა ამერიკამ, რომ ეს საუბარიც კი უკვე საფრთხეს ვიქმნით. გვითხრა ამერიკამ და გვეთქვის ევროკავშირი დღე-დღეზე, მომავალ კვირას ალბათ უნდა დაველოდოთ მათგან განცხადებას, ასე რომ ეს რა თქმა უნდა უნებრივი არ არის, ის საითაც უნდა წახვიდე იმ შემთხვევაში თუ კანდიდატის სტატუსი გინდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის გარკვეულწილად თამაში იმაზე, რომ მიუხედავად ამისა ის მაინც მისცემს კანდიდატის სტატუსს და ეს მოლოდინი ამასაც გააკეთებს და კანდიდატის სტატუსსაც მიიღებს, ხო ხო? მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს კანონი არის ფაქტიურად ჩიხი და ამის უკან აქედან უკან გამოსვლა მერე და უკან დაბრუნება და კანდიდატის სტატუსის მიღება არ არსებობს, იმიტომ რომ უნგრეთშიც კი ეს კანონი ევროკავშირის სასამართლომ გააუქმა, ასე რომ ანუ გადაწყვეტილება მიიღო, ასე რომ თუ ეს მინდა, ეს არ უნდა გააკეთო. ხო, ანუ რაღაც უფრო ისე გამოიყურება, რომ თითქოს ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს სტატუსი არ მივიღოთ, ხომ? იგივე თუნდაც აი გვარამიას დაჭერაც, რომ ის მოხდა, ხო, კონტექსტის გათვალისწინებით, რაღაც საათებში უნდა გადაწყვეტილი იყო ყველაფერი და უცებ კრიტიკული მედიის, მედია მენეჯერს უშვებ. და ამიტომ ამბობ, რომ მათ უნდა სტატუსი, ოღონდ უნდა თავიანთი პირობებით, რომელიც არ არის თანხვედრაში იმ პირობებთან და იმ მოლოდინთან, რაც აქვს ევროპაში. აი ეს არის ამიტომაც ჩემი შეფასებით, ეს ასე ვთქვათ მოცემულობა, რის წინაშე ჩვენ გვევართ. მათ უნდა სტატუსი, უნდა ისე რომ მივიღოთ ასე ვთქვათ ეს აგენტების, უცხოელი აგენტების შესახებ კანონი, სახალხო დამცველი არის ყოს დანიშნული და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, სურვილი აქვს, მაგრამ უბრალოდ იმ პირობებში რა პირობებს თვითონ უნდა და. მაგრამ ერთი მთავარი მომენტია, რომელიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ შეფასებას არ აქვს მნიშვნელობა, ვინ გააკეთებს ამ შემთხვევაში, ხო? ხელისუფლების შეფასება არ არის თავარი, რამდენად დადებითად აფასებს ის ამ 12 პუნქტის შესრულებას. თავარი შეფასებელი არის ევროკომისია, ასე რომ მან უნდა შეაფასოს ეს ყველაფერი და მას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, ვიდრე დაუშვათ სხვა ანარჩენ შეფასებებს შედარებით. კი ბატონო, და ასევე მინდა თქვენ გკითხოთ ბატონო, ანუ აი ორივე შემთხვევაში როგორი იქნება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს ზოგადად, არ ვიცი, პერსპექტივა ყველა კუთხით, ერთი მხრივ თუ მივიღეთ ეს სტატუსი და თუ ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ თუ ამ სტატუსს მივიღებთ, ფაქტია რომ ეს სტატუსი მოგცეს ისეთი ხელისუფლების პირობებში, რომელიც ყავს და რომელსაც ის გაუკეთებს და ისაკეთებს, რასაც აკეთებს, და ნუ თუ ვერ მივიღეთ, ეს იქნება ძალიან ცუდი ბუნებრივია და მე პირველი ვერსიის მხარდამჭერი ვარ, კი, მირჩევნია სტატუსი კონდეს თუნდაც ამ ხელისუფლების პირობებში, გულწრფელად ვამბობ. მაგრამ აი რომ ავხსნათ მაყურებელს, რა შეცვლის ეს?
Atunci se mișcă, ba, are certeți, așa tot cât nabiți eurointegrație, de eurocaușeșii gata vreun demisizat. Dar acum ce în cuvela ni factiul a trecut. Da, văzut, stai, pentru că picro problema am status mocțemen, că obahit este Ivanișvili zgamo chiar, ai mizgamo, vei să-ți ceamu, ți-ar mă odgen, ce în am, și toși haos gulis, mă pom, a e saria, că nici nu vă. Ho, am șapte cuvași, nici nu vă, iar sisro, are certeți nabiți eurocaușeșii gata vreun demisizat. Zarari da sa sruli, da, pe naseve, da, șira da, risme, mesmi, srod, divita de accenti, candidati statusia, gada, da, ili magram, ar cu alții, da, alba, ima zis, unda, ui, picrot, imi se mere reagualul de voda, radata, didi, hedo, didi, sura, ci unda, șeu, hedo, am proces. A se ro, zarari, se ești na bigi, euro, ca ușeși, gada, euro, ne bisc zaze, da, imi zgamonom, teli, da, ci otkumoci procenti, sa ca plus, mosahleo, teli, mosahleo, factiv, da, har slučaj, sa ca plus, euro, ca ușeși, gada, euro, ne bas, e zarari, se ești na bigi, romelic, unda, gada, odgat, imi spis, rog, gada, odgat, mere, u kojem, unde, unda, na bigi. Ați uprot, da, droșii, da, aguiane, cam la bijis gada, din asta, candidatii statistici, statusul scadă, mi pe pas, mi tu pro, aguiane, octeva, s-a ca toți rugau și gata, aguiane. Da, ca să toalis în nebeli, ai si, romim și în coloși, tu candidatii statusul de mi uire, ce e, în rogur, ce si, gada, mi hilebit, rogur, s-a sucat, e tian, pachet, ci, a cam de hoșen, proști, se se iho, Ucraina stand, Moldova stand, ești, trebuie să ce am romelis guac, ce în Mațtan, Ucraina stand, Moldova stand, ești, te zgahol, te ertina bici, ho, ertina bici, tu stai rebeli, sinici. Și în coloși, tu, la ușat, mat, ședeles, da, Tamatan, Eurocaușir, Gahs, Namolo, Parakeve, Biracari, Sukoi, Momdeu, Nabiji, Eurocaușir și Vacevrian, Nebis, Gaze, Holocuri, Daucit, Inlet, Abzera, Etabzera, Suat, Esa, Suat, Tașoreba, Gaizer, Debada, Mamena, Kaiks, Neba, Esa, Zelobi, Spanjara, Roman, Zedat, Sahat, Sahat, Peura, Hira, Daris, Homme, Saubari, Šemdekši, Esa, Unaric, Simitor, Esa, Zelobi, Spanjara, Kida, Pirunel, Kod, Gaiks, Nemis, Gamorat, Steva, Ukraina, Šede, Gahs, Na, Fakti, Ura, Draut, Asituara, Otkunat, Kramati, Procenti, Ukraina. Šemdekši, Tuara, Marto, Čuen, Šemdekši, Gumkidev, Aveți eu tot atât de gama uite, nu te șansi, mi-i vii, te șansi, ai să-ți spun, dați-ne lisa o raud. I beton, da, ce în vaccine, ta se beton, nu tamășis politica, zogat, poziționare, poscul, smog, heli, suplepis, da, mindaro, mehla, ai ce în magura, blistuis, ca să gebe tahusne, dar am scul, smog, ce în heli, suplepis, arma, medgen, lebit, ai suamist, ice bașiari, da, tau is martlebis režim širo, ai ara, ca să ce în ara, vart, proruse, biara, vart, Putinis Hardam Cerebiai, Hoheda, Tager, Gargișe, Paseba, Mivihet, Eurocomisie, Zganager, Eurocaușiri, Ramhela, Dapina, Sebas, Guadalupe, Americii, Șerte, Bulistate, Birogor, Vihmareba, Taudat, Suis, Unariano, Bizgazar, Tașita, Zogadat, Am, Usap, Toebis, Kutrit, Homa, este tipis argumente, Bimuak. Da, Matim, Am, Hardam Cerebi, Stuam, Ceulubi, Smerge, Ubne, Biano, Aha, Brato Arian, Kaco, Prorusebi, Ager, Ramhela, tipis, Harda, Cera, Suire, Pai, Minderam, Tkwengam, Moisminus, Makurabil, Marodeset, Saupro, Strategul Partner, am știut și da, sau lice euro, ca și de America și Erte, puștea, observăm, e să arări să arăți organizație, vom lovi centrum, sud ganț, ha de pe scagă, tu arăți gage but e bianda, amitom mere, antanam și lovi zgaz, gada ghicerianda, ase șemde, cum e să arări, arăți să primite uli urtier toba, sau brop, sa erta și ori să did politica, zic, mai e smindă, romehla, avuxnat, sadaris realurat, simartle, rodesat, or tamas, tauazops, heli supleba, da, or versias, mokalake. Și vă tot, nu, bunevrivi, e de la tine, dar o să ce n-am lăsat eu, că am colo peste seror, bezubele și ori dau ara, se soro, vertimane, nu te tot, și ne ultime tot, vei cănește și ori s-ar se vops, anu, Europa și Rida, America și Etiopia, uliște, te vei aru cureb, scheli suplebas, și ultime tot, au și mașa, am o galibă, uliște, a cantit postanda, Adamian, eta, mosahle, obasne, și să vă amisat, scheli suplebe, midian, da, modian, da, salchi, mosahle, oba, da, Adamian, evi, mi-a zis, tovro, to, ce am ce bita, ce să vă amisat, da, tu, tovari, ar zis, da, Pentagon și Rogari, bă, șos, hutebian, arnișna, ostrom, pola, perimos, conto, am scheli suplebe, da, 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 individ, salke, Vreodată, echla, ați văzut ilia, voda, dar ca și da, și să vă amintiți, tu vezi, am etap de armii vedite, a cam de armii vedite, bune, bine, rog, voda este baro, volum de, a se cuce, ce ai băut, ce o să, băi, ho, sa cartul ăsta, da, ca ta cartul ăsta, nu sa cartul ăsta. Ho, ai smindă, sorot, kit hot. Iu, erați modist, ați dahmareba,
მას ჯერა დაწერია ხოლმე რომ ამერიკელი ხალხისაგან და უშოთ ქართულ ხალხს ხო ან ევროკავშირისგან ქართულ ხალხს ეს არ არის რომელიმე ხელისუფლების ან რომელიმე პარტიისთვის გაწეული დახმარება ეს არის საქართველოს ქართველი ხალხისთვის შესაბამისად ზუსტად აქედან გამომდინარეობს ის რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი არ წყვეთ საქართველოს ურთიერთობებს კი ბატონო და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ ბატონო ანუ სწორედ აი ხელისუფლების განცხადებიდან გამომდინარე რომ აი ჩვენ არა ვართ პრორუსები მაგრამ აი არც ასეთი ამპირობებით ევროკავშირი არ გვინდა მაშინ რა გვინდა სად ვრჩებით როგორი ტიპის სახელმწიფო ვრჩებით და ვისი მსგავსი სახელმწიფო ვრჩებით ეს მოგწონს თუ არ მოგწონს ეს რა არის ევროკავშირის პირობები არ არის სხვადასხვა ქვეყნებისთვის სხვადასხვა ევროკავშირის პირობები და მოთხოვნები წევრობისთვის არის გაწერილი ეს არის ეგრეთ წოდებული კოპენჰაგენის კრიტერიუმები და არის ევროპული ღირებულება. კი ბატონო, და ბუდიში ერთს ვიტყვი, პირობების არა, სტანდარტები, მე მგონი ყველაზე ყველაზე მეტად უხდება, ხო? ხო, კოპენჰაგენის სტანდარტები მას საზოგადოების გასაგებენაზე რო ამ რაღაცებს კი არ გთხოვენ, 10 სტანდარტების დაკმაყოფილება. კი ბატონო, სტანდარტები და ევროპული ღირებულებები არის რამოდენიმე. ერთი არის თავისუფლება, მეორე არის ადამიანის ღირსება, მესამე არის კანონის უზენაესობა, მეოთხე არის თანასწორობა და ასე შემდეგ. ეს არის ის, რაც რეალურად თუ კი გავივლით და დაგულაპარაკებით ჩვენ ინდივიდებს საქართველოში ყველას უნდა, არავინ არ გეტყვით ამაზე, რომ არ გვინდა თანასწორობა და არ გვინდა კანონის უზენაესობა და გვირჩევნია ვიღაცა რაღაცა ბელადი ყავდეს. ხო, ესეთი რამე, ესეთი მოთხოვნა მოსახლეობაში არ არის. აი ამას ვთქოს ევროკავშირი, უბრალოდ სამწუხაროდ ამის მერე დამახინჯება ხდება. ნებსით თუ უნებლიეთ, ვიღაცა ამას ძალით აკეთებს, ვიღაცა შეიძლება უბრალოდ აგებულია პროვოკაციას და ამის ნაცვლად საქართველოს მოქალაქეებს ეუბნებიან, რომ ევროკავშირი არის რაღაცა მაგალითად რაღაც ერთი და იგივე სქესის ადამიანების ქორწინება და მეტი არაფერი. იმეთუნდაც სააკაშვილის თემაში, სააკაშვილის გათავისუფლება წერია, მაგრამ იქ მოთხოვნა არის ადამიანის ფუნდამენტურ უფლებაზე, ხომ რეალურად? იქ ადამიანის უფლებაზეა საუბარი. მიხეილ სააკაშვილი კონკრეტულად კი მესმის მისი წონა, მაგრამ ის წერია, ჩანაწერი ეხება სწორედ ადამიანის უფლებას, ხო? ხო, რა თქმა უნდა და ერთი რაც მინდა კიდევ თქვა არის ის, რომ ამ 12 რეკომენდაციის მიღმა მარტო 12 რეკომენდაცია არ არის. ეს არის ტრაექტორია, რა ტრაექტორიით იმოძრავებს ქვეყანა. ეს არის ის რამდენად არის ერთგული ევროპული ღირებულებებისადმი, რომელიც წეგამდე ჩამოყო. კი ბატონ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ბატონ ვანო, ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. ანუ ჩიკვაძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. დღის ამბავი 6 საათზე არის